ბალეში ბავშვი შვილები და რომ მიიყვანეს სამრევლო სკოლაში, ფანდურს სწავლობდნენ, ბიჭები არიან. ხო არის მომენტი, რომ ფული არ არის ახლა, ცხოვრება ისეთი რამეა და ბავშვებს ფანდური უნდოდათ და ვერ უყიდეთ თუ რა იყო, არ ვიცი და ამდენი და მეფიქრე გავაკეთებ მეთქი რა. მე მუსიკასთან არ ვარ მწრალად ბავშვობიდან უკრავდი, მე გიტარაზე უკრავდი. ფანდური არ მქონდა ხელში და გაიყურე. აღდათარ. გადავედი აქ მე ფანდურე ბიჭები არის, ვინც აკეთებენ რა და ზოგიდან დიზაინი ავიღე, ზოგიდან ისა მითხრეს რომ ცოტა არ არის ვიოლის საქმეო რამე, მაგრამ მე ფიქრი აქ გავაკეთე პირველი ფანდური გაჩვენებ. კარგი ფანდურის შვილი ჯერ ყველაზე თავარი არის ხასიათზე იყო. აი ხასიათზე. მერე მასალას გააჩნია, უნდა იყოს მასალა ნედლი, ჭკნარი, ხის. აი თუ თარი უმაღლეს ხარისხის, საერთოდ ფანდურის განთქმული. ფერი არის ვერხვა, ჩვენთან ვერხვით კეთება, პანტიდან აკეთებენ წარე მსხლისგან. მაგრამ ყველაზე კარგი ეს თუთა არის. ხმას გამოცემს უფრო თავისებური ხმა აქვს. აი ახლა ამ წუთში ვამუშავებ თუთის ის არის მონაჭრელი ჯირკიდან და ვაკეთებ აკუსტიკა ქვია. აი ესეთი გაკეთება აქიდან, ზუსტად ასეთი. და მე ამაზე ეწყობა, ეს ძალიან თხელი რჩება, დაახლოებით 2-3 მმ. გარშემო კედლები. მე ტარს უგებ